გაუმარჯოს მეორედ გაუმარჯოს დღეს აბა რა საქმეს ვაგროვებ თქვენი საზრით ეს ლაშა საროჭკა და მეტი არ უნდა აი ბაბომ გააფუჭა Baba ula gebda khomde satsats. Manamde titon ala gebda khomde gitim trading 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 trading. Babos gapuchebulia zustatats. Aigre. Baba vistava pralos. Natsili ragatsebi avalage natsili damcha moklet a ese ra karkia sakhshi rogar. Arsa dar gechkhareba arsa dar midikha. Gaiyari datseki gaboiyari chabe. Gaiere ise datseki ro shegerkos. Sinamdule shtilasis. Me tsavchame. Imtoro zan chotaga darchat ra da gatsivdeboda gemos dakarkavda da metki. Modi anan chame jandabas kerakshio da mara mai. Ekha fikrop ro es khol gavtisho. Ani amtsiva. Mara modi tsi ra vknat videos chavtser. Es nakhit ra. Video chapter da isa, meri gavtishav. Kreslo aks. Ninas kreslo gamoutaned. Kvela zura tiqureba es bavshi, kvela zua. Ve mirakaki bavshi ro itsodet tkven. Khanakhet rogor gauket da mere davtsqvet, melashchi me da tkven da chavtserot video. Video romelits მინდა რამ кайხანია რომ ჩავწერო და ჩავწერე, ჩავწერო და ჩავწერო. ამდენი წერო თქვი. ხო და. ჩემო ლამაზო, მართალია კიდე აგიყვარე. მარა ხ შენ ხო ეს გიყვარ ფუფულა ნინოს ადიელა და ხალათი და დაიცინი აქ. მეტი და ძი. და ძი ჩემო ლამაზო, დუტი დუგ დუჩი გუგუ დუჩი. აი ეს. მეტი ჩაგო და იცინი პატარა მიდი. დედა შენსაც აკუყარდა ხოლმე ძილი რას მას სწავლი ხა დაწექი და დაიცინი. მიდი და წუწო. აი ეს. მან და ადგილი დარჩა ისე რომ კრესლო იდგას მაგრამ მინოს ადგილი იქნება ან კატისა რა ვიცი რა რომელიღაცა დაეტევა ყოველ შემთხვევაში. ყოველები ჩანან და კარგი მდგომარეობაში არიან. ამას ყოველ დღე შევცქერი, როგორ ლამაზდება. ერთი ეს გრძელი გრძელები როა ქეთაც მინდა რომ ქონდეს გრძელი. ქონდა და ნინოს რომ მოქონა მოსწყდა. ჩახუტებული, ჩაფაუჭებული ვარ. ამიტომ ამოიტანს არა პრობლემა. დღემდე ვიდეოში ეს უნდა მენახებინა. ეხლა უნდა გადავკა. წეღან დამიკომენტარეს რომ აუ ეს ნუ გავჭრა. თორე ვერა გავაფუჭე. ყვავილები უნდა გადავდგაო და ხო არ გამიფუჭდება ვერ ვედავ და კი მე მგონი რომ მოვაპასუხი, იმიტომ რომ კომენტარების თემა იცით თქვენ რომ ზოგს კაია რომ მომწერეს რომ მეგონაო შენაშლიდი კომენტარებს და მე რომ მივხვდითო რომ თქვი კიდეც რამდენჯერმე არ მოდის რომ გამიხარდაო, იცოდეთ კომენტარებს არ ვშლი. თუ არ გპასუხობთ, ან მე აღმოვაჩენთ, რომ თქვენი კომენტარი არ არის ჩემთან, არ წერია იქ, სადაც თქვენ დაწერეთ. ჩემი ბრალი არ არის, ამ ბოლო დროს ძალიან უროს YouTube-ი, ძალიან კი არა, ძალიან, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ნახევარი კომენტარები არ მოდის. არ ვიცი რა პრინციპით არჩევს, თუმცა მე რო ვიდეოს ტვირთავ, ყველა კომენტარის დაშვებას ვრთავ ხოლმე. აი ეს ყვავილია, რომელიც მამიდან მაჩუქა. უბრალოდ ეგე ჩავთხაფნეთ ეს. ხო და უნდა ამოვიღო ახლა ეს და გადავრგა. ანუ ისევ ამ ქუთაში. ეს მაიკო მაჩუკა, შემარძალი. ანუ ეს ინგა. ზეგი მთლიანობაში მე ყვავილებს არ ქნევ ხოლმე იმათ სახრელებს, ვინც მჩუქნის. ხო და ამ ყვავილებს უნდა დავარქვა ახლა მაიკოს და ინგას ნარევი. ინგმაია. ეს არის ინგმაია. ამის სახელს თუ მკითხავთ. ინგა და მაია.
Cotani analogiuria rogorcis, ai esetia, ai ruamodis, maravera movita. Ingoni calpu ca vapucep. Ai esetia. Anu rogoricis cotani, avot ima sahebie. Ai, amisit saputis, amasis vicirimocirlepi, ruacus la mazeta. Chiar eșu n-am avut, într-o zi se chavge tău bralotura gat sau eșu sau eșu da șavi mica unde dava memacu care trăiesc mica, eșu da dava chavgaro da ise iros moglet. Pară că scrieze hart vii ude bule. Aș. Sâti năhot. Tu te tăti sâtia. Tit cu biscaveli bolosi a gata, gata se bise tot a gata bici. O mani curi ar misiu, cu tit greu va bucurând de tăuise, merti ar misiu. E care ce e greva del temas romelit, tcueni surulici olta met min do dar atum ot ce amet ele da. Am bolu pe ce se da e tcoro, au țile blatat, tematura duda e ce amet ele. Isi de o țara tuitula e hlei tuite. Dedam til. Tema e o segeti, dedam til. Dar țali. Șvilida, deda. Pici, pici, ze. Sau vedet, modi dres. Ho. David. Să ne David od. David od, i kedan. Șvilul a dat soi salvat. Solis moanas, rah deba, dedam tilist hauș. Ce mi-a zis? Ce de dam tiliara? Rogor mi vireb, rogor vinir viuleb, rogor muzone tu arcevans, muzone tu ara arcevans. Mocret, da, le-a beurit sa picralie, romelit ce i lebaru, da, mi-a stai, da, e badus ce ulebri, rodesat și li izrte, papi, ce izrte. Adre roți ai ro vigeb de ISIS, ca idam tilisis, ISIS, picrop de este dam tiloba rai, roți ai oho gavi ghe dar ahat. Dar nu mă clătic în aho gesmis, baușobi da, nu izurte bi, ISIS, da, ugă iți ra, da, lira, de dam til dar ahte, ba dar at omhat, ar țalsa de dam til șori, sau uțile beli, o dacă da, ca rocopil, on. Asociația se găsi, e găsi, ce da. Da, am așa aici, uite, boda șuili, ani oșuili sprali, am zugadat goniaro, odesat nu magam decimivat, mara arunahte potest, anu estereotipi, unu da ingresuro, te dam tili, dar cali, unu da ceam trenert manec. Ehla rahteba. Ramde nimeni varianti și eitleba gani hilo sa da minan, ma aset situația și. Toți așul îl smucau țoli. Ce ce mi-a zrit ro, ăla de dam unda ca ito alistinos, șvilis de dam, bicis de dam, șvilis de dam ca ito. Ro șvils, zrdit bicis imit oro, cven ar gvecuem de bare budes, cveni sa cutre barari, is unda ca izardos, is unda da ojahtes, mas unda tavisi ojahi condes. Im tavidan viazrep me imas ro, Ioane imit o izrdeba, ro unda tavisi ojahi kondes. Aramak pretenzia imaze, da, zegamodis mingoni. Pretenzia ki ara. Esetuna ga viazrot ro, vai mi-a ba, cors romo, Ioan sme vehoarebi, an mero medene adgilas viknebi. Ai mandare o laze italian, didi șet stomaro, adgil mdebareo pas iops de dam tili, anu pirveli viknebi ise de da rogorc anu kali ojahshi tu ragatse chamovinat. Ai man tu fikrop ro de dam tili ashavebs. Deda da ashavebs shvilis deda. Imito ro ara ak rigis mikhedvit siqvarulis imas adgili. Deda khar zrdi rogorc deda. Uvliis, deda, adgili gekavia dedis, im adgils, veravin ver shegitsulis. Veravin shen adgils ver
დაიკავებს როგორც დედა. Პირველი მეორე კი არა, დედა. Და როდესაც ადამიანი ინიშნება ბიჭი და მოყავს ცოლი და რაღაცა, ის დედა ისე ვიქარჩება, არსა და არ ჩამოდის, არსა და არ მიდის, არ მაღლდება და არ დაბლდება საფეხურების მიხედვით. ის ისე ვიქარი. ცოლი თავის ადგილს იკავებს. ხანდახანა კი არა და ხშირ შემთხვევაში ხდება ქიშპობა, რომ დედა ვეღარ იტანს იმას, რომ აი იოანემ რო ცოლი მოიყვანოს, მე ვეღარ ავიტან იმას, რომ თითქოს ყურადღება სხვაზე გადაიტანს. იმდენად ჩემზე დამოკიდებული აღარ იქნება, ან იმდენად ურთიერთობა შეიძლება ჩემთან აღარ ქონდეს, რომ მოვასახლში არ სიტყვა შეიძლება არ თქოს დედა საჭველი რა გვაქვს, ან დედა ეს გარეცხილია, აი ეჭვიანობის რაღაცა იწყება სავარაუდოდ. ალბათ ეგ ყველას დედაში იქნება, შეიძლება ჩემშიც იყოს, მაგრამ ეს უნდა ჩემ თავშივე მივასიკვდილო, იმიტომ რომ ერთ დროს მეც შემოველი რძალი აქ, ხო? ანუ ყველა დედამთილი ხო რძალი იყო, ყველა დედამთილმა ხო ის რძლობის ეტაპი გაიარა და ხო შეიძლება მიხვდა, აი რაღაცა ხო შეიძლება რძლობის სიტუაციაში არ რაღაცა გეტკინა, რაღაცა გინდოდა, რაღაცა რაღაცა და არ გამოვიდა მოკლედ და აი შე რო არ გამოგივიდა და შე რო როგორ გინდოდა რაღაცა, იმ თავიდან უნდა ჩაიბეჭდო, რომ ის შენ რძალს გაუკეთო. იმის უფლება ან იმის ფუფუნება მისცე შენ რძალს, რატომაც არა რო გაათამამო, რატომაც არა რო შეიძლება რაღაც არ მო. დედა შვილ შორის არ ხდება ის, რომ აი არ რამდენჯერ აი ბარბარეს ვეჩხუბები ისა ისა. Ну ბავშვია, მაგრამ მაინც ანუ რაღაცა რო არ მოსწონთ და ეგრევე გავიდეს, გარეთ რო ლაპარაკობენ, არანც თუ საჯაროდ, ეგ არ შემიძლია. როგორი ის არ უნდა იყოს ადამიანი, ჩემი აზრით არ უნდა ილაპარაკოს დედამთილმა გარეთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით კიდევ და ჩემი გაგებით ის იმ მომენტში თავის შვილს არ სცემს პატივს. ეხლა ესე რო ილაპარაკო რაღაცა იმასთან, რა ქვია, თავს იმას შვებირა, რომ ძალზე ბიჭო რო ხანდახა შეიძლება კაი ხო, ხანდახა დაუშვით აი შინაურობაში, საჯაროთ არა ხალხო, რა სამომბო, საჯაროთ რო ვინმე ჩემ ძალზე რამე თქვას და რაღაცა თვალეთ დავთხრი, ოღონდ მართლა ჯერ რატომ უნდა თქვა. კაი თიშე და რა ვიცით, კაი თიშე არის. Ну გავაგრძელოთ. თქვათ, აი ხო ხა ადამიანს რომ მოყავს ცოლი, ხო, რა ვიცი, დედამთილმა უნდა იცოდეს, დედამ უნდა იცოდეს დედამთილზე შენ შვილსო ცოლი მოყავ, შენი შვილი რაღაცა გადაწყვეტილებას იღებს, უნდა იცოდე, რა თქმა უნდა, აბა როგორ არ უნდა იცოდე, ოღონდ თუ არ იცი, ეგ ისე მგონია რომ შენი ბრალია თუ არ იცი, იმიტომ რომ მიიყვანე იმამდე შენი შვილი, ან უარყავ იმის გადაწყვეტილება რამდენჯერმე და იმან აღარ ჩათვალა საჭიროთ რომ გაგაგებინოს, ან მიიღოს შენი რჩევა. აი მანდაც ძალიან სიფრთხილე უნდა იყოს. რაღაცა ყურის მოკვრით ხო იცი რომ შენ შულს რაღაცა მოწონს, ჯერ არ უნდა იცოდე ყურის მოკვრით ამ პერიოდში, ამ ასაკში და რაღაცა ისეთი ის უნდა გქონდეს შვილთან, რომ თვითონვე გითხრას, თვითონვე გქონდეს სურვილი დალაპარაკების, თვითონვე აგიხსნას, თვითონვე გაგაგებინოს და გახაროს. ეხლა შეიძლება ადამიანი ხარ ის მოგწონს, ის არ მოგწონს, ის არ მოგწონს და ნუ ჩათვალე რომ არ მოგწონს, ჩათვალე რომ არ მოგწონს სარძლო, ნუ ვინც უყვარს შენ შვილს, რატო არ მოგწონს არ ვიცი, მაგრამ ჩათვალე რომ არ მოგწონს, ვაიმე ეგ არ მოიყვანო, ეგ არ დამანახო, მაგის გარდა თუ გინდა, ამ შემთხვევაში რა ხდება? შვილს უჩნება ჩემი აზრით, კიდე ამას ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე ესე მაქვს წარმოსახული, რომ მე რო გაუწიო წინააღმდეგობა, მე რო არ მოვიწონო მისი არჩევანი, მე როა ესე დავაყარო პირიქით ზემოდან, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩემ შვილს ის აღარ მოეწონება, ჩემ შვილს მოეწონება და პირიქით გაუჩნდება უფრო იმის სურვილი, რომ ჯიბში ჩამიდგეს, გაუჩნდება უფრო იმის სურვილი, რომ აღარ დამელაპარაკოს და ნენელა დამცილდეს იმ ხრივ, რომ მე არ გავიაზრებ მის აზრს, გავიზიარებ მის აზრს და
არ მოусმენ, არ მივცემ რჩევას და რაღაც. აქ როცა შენ არიღებ იმის არჩევანს, ნენელა კარგავ შვილს. კარგავ იმ ხრივ რომ შორდება ესე რა ქვია, ფიზიკურად არა, აი სულიერად ურთიერთობით. აი იქიდან ვეფიქრობ ხოლმე მაგ რაღაცას სხვადასხვაურის. რა ის სულ მეფიქრება რაღაც მომენტებში რომ რაღაცას ვალაგებ და რაღაცა მეფიქრება ხოლმე, რომ აი ესე რომ მოხდეს, რომ აი აღმოჩნდა რომ რა ვიცი, ჯერა თუ არ მომეწონოს ბავშვია ჩემთან, ეხა იოანეს ტოლიც რო იქნება კიდე აი ის რა. რომც არ მომეწონოს, აი დაუშვა ჩემ თავში, რომ აი ჯერ რა ვარ, ვინ ვარ, რაღაცა რომ ვიღაცა დავიწუნო რაღაცის გამო. მაგას როგორ ვეტყვი ჩემ შვილს? მაგას როგორ გაუზი, გაუაზრებ, რომ აი რაღაცის გამო არ მომწონს? არ შეიძლება ეგეთი რაღაცა პირიქით. ფიქრობ, რომ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს შვილმა დედა ყველა, დედა არა, მშობელი. აქ მარტო დედაზე არ უნდა იყოს ლაპარაკი, მამაც. გვერდში უნდა ედგეს. გვერდში რომ ედგები, რომ მოგიწევთ საუბარი, რომ მოგიწევთ ლაპარაკი, აზრების გაცვლა, აზრების გააზრება და რაღაცა, ის შვილი თვითონ მივა იმ დასკვნამდე, უღირს თუ არ უღირს. ანუ კი არ უნდა ეჩიჩინო შვილო, კარგად აფიქრდი, აბა იქნებ სხვა უფრო ლამაზია, ანუ სხვა უფრო რაღაცა ჯერ კიდე სადავო ზოგსი როგორი სილამაზე მოწოს, ზოგს როგორი სილამაზე. ანუ მშობელმა არ უნდა გადაწყვიტოს ვინ მოიყვანოს და ვინ არა. ეგ ის თემა. ეხლა რამდენიმე ხნის წინ ვიდეოში ვთქვი მეორე შანსზე, რომ მე მეორე შანსს ადამიანს არ ვაძლევ, მეთქი არ ვაძლევ როგორ ღმერთმა არ აქნას ისეთი რაღაცა და არ დაუშვას ისეთი რაღაცა, რომ რაღაცა იცი როგორი შანსზე ვლაპარაკობ? აი ადამიანი რომ მეორე ადამიანს ატკენს, თორე ადამიანი რომ თავის თავს ატკენს, მანდ მეორე კი არა 10 შანსი უნდა მისცე რომ ადამიანი წამოდგეს. ოღონ აღარ უნდა გაიმეოროს. მანდ. აი ხა მეორე შანსზეა და კითხვა იყო მეორე ქორწინებაზე ან შვილებიან ცოლზე, რომელიც ძალიან ხშირია. რა ხდება მაგ დროს და მაგ სიტუაციაში? მაგ სიტუაციაშიც შენი შვილის გვერდზე უნდა იდგე. რა სიტუაციაც არ უნდა იყოს. უნდა შეგეძლოს საუბარი, როგორც არ უნდა გაგიჭირდეს. მე არ ვამბობ, რომ ვაიმე როგორ გაუხარდა. ეხლა შეიძლება ითქვას ის, რომ აი ეხლა ლაპარაკობ და ზოგადად ეგია. ლაპარაკობ, მაგრამ კონკრეტულ სიტუაციაში როგორ მოიქცევა ადამიანი, რას გააკეთებს, არავინ არ იცის. მაგრამ მე ეს მიმაჩნია სწორად, რაც არ უნდა იყოს. შენმა შულმა რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს, ის პირველი ქორწინება იქნება, მეორე ქორწინება იქნება, ცოლის მოყვანა იქნება, შვილებიანის მოყვანა იქნება, როგორც იქნება. ყველა დედასთვის ძნელია, რა თქმა უნდა, ყველა დედას უნდა შვილისთვის რაღაცა პირველი და ერთადერთი და რაღაც. მაგრამ აი ნახეთ ახლა, წარმოიდგინეთ იმ გოგოს ადგილას თავი, ბევრჯერ გამიაზრებია ეს, რომ გათხოვდა, ეგონა რომ ყავს ქმარი, გააჩინა შვილი, გინდა შვილები და აღმოჩნდა რაღაცა საშინელ ოჯახში, რომელზეც ანუ ის სიტყვიერი ფიზიკურით რაღაცა ძალიან და როგორც იქნება რომ ამ შვილებიანად დააღწევს თავს ამ ყველაფერს. აქვს თუ არა შანსი მას მეორე ცხოვრების, მეორე ბედნიერების უფლება? აქვს თუ არა? რადგან შვილებით არის წამოსული. რა თქმა უნდა აქვს ხალხო. აი ამ ხელა ცხოვრება და რატო არ აქვს დედას იმისი უფლება, რომ თუნდაც კიდე გათხოვდეს. თუ ექნება სურვილი, რა თქმა უნდა, რომ მეორედ შეაბიჯოს უღელში. და ეხლა ნახეთ, მოდი ჯერ ბიჭის დედის მხრიდან ვიტყვი და ბიჭის მხრიდან ვიტყვი, რომ მოხდა ესეთ სიტუაცია და ბიჭს შეუყვარდა ადამიანი, რომელსაც ყავს ერთი შვილი ან ორი შვილი ან სამი, ზოგადად სამი შვილი. შვილი როცა ყავს გოგოს, შეიძლება არ მესიამოვნოს, იმიტომ რომ ყველა დედას უნდა და ეს არ არის დასამალი და რაღაცა.
Ai mohta se eget egeti ragat. Ola nairat minda ro ai ragat sa tavisi toli ragat sa iseti iseti. Avdes gurdit. Eclam ei arvam bob chem sada Ioanes imaze zoga dat vam bob deda sada shuli surtir toba zera. Romeri arat khan ro zogmaru ai eclal apara kopta mere dar ragat. Ege gria zoga dat haravinari tis ra mohteba konkretul situatie shmara me esel pikr. Ai mașina tunda deda daudgas gurci tavis shuls. Rogori gadaçotileba tsar unda miigos. Da, tu mir, tu unda ro shuli ar dakargos misi gadaçotilebats unda miigos. Tu unda ro shulis gvedze iqos, imas ar nishnos u qolaperze tavi uknio. Tu ro iqeb shen shulis, is itualisneps shen azrs, is itualisneps shen rcheva darigebas, rotsa mixteba ro shen mis gverdit qar im ragatsa zalyan magar gadaçotilebashi, zalyan mnishnelovan gadaçotilebashi. Şeile barcăriu oil drăgura termiu turat omna miu titoroța biciu cu ojas ojas cumnis roța dacir de bătă răgătă şege kit xeba mașin cairi. Scuana ir cairevas me armi mașini este oratro şen tweet no buratro bichuide da SS galket SS SS. Ara isim tascunam de romi mivaro tsoli unda mo iuanos unda mo iuanos unda galket osis risi chana picrit saux ogond აუცილებლად ყველას იმ ადამიანს უნდა შეეძლოს თავისი ოჯახის რჩენა როცა მაგ გადაწყვეტილებამდე მიდიხარ. Არავითარ შემთხვევაში არ გაემართლება შვილს მოიყვანოს ცოლი დედის და მამის ხარჯზე. Არავითარ შემთხვევაში უნდა ჰქონდეს საკუთარი შემოსავალი. Იმიტომ რომ ყოველთვის ის რაღაცა ეტაპი გაივლის და მერე როდესაც არის ფინანსური ragața tot at năcalebat, ce moșavali rotat fizicura taracu situație bici ce moșavali dali tătista mami scărtze, ica u cum a copilobat amoi ce lebat acuela pei. Ez acuela pe bici mamunda gai toalist cine sta acuela bici mamunda iti sodesta acuel tuis Ioanem, a ce dan vei tis? Do Rom gata tuit lebas chaveriu de ragațara. Rotsa e kneba imisi. Atara ismaiți ro, ragața șolili șemosavali sa când stau și ojahtan. Venațuale, cu ecichi arada, arțmo șor de bigurti de dar ragaț. Ara martome, mama zice a de la parac. Șobel zeia, de da zi ara limato la parac. Imitoro, mero utraro, și de da uirogoșeile bada, suana heda suamoi oaneda, e cu șuile biani iar iara. Dacă vreau să fiu sisit sau aisit sau da, șins cargat me gol da, șini șuild. Carga șuild, auțile blat. Echla, meore, harism, hridan vid, uiro de sat, adamiani, meore, tojahteba, uka șulebian. Ai maset, madamian, matalian, unda, ipicros. Imitor rodesat ertxel ar gaumartla, rodesat qav uqe shvili da pikrop meoreb da unda ipikros, unda ipikros, imitor ro jer egerti im bavshebs gazrda undat. Unda shen tviton gaaketo qvelaperi ro im shvilebma chamon svan iaron da araperis gamouakadnen. Magram paralelurat rotsa pikrop da ojakhebaze asmagat unda da pikrde, imitor ro ertxel ro situatsie ragatsa mogivida meoret ra shansi gakro gagimartlos ak ukve marto shenzi agar unda ipikros adamianma unda ipikro ik ukan shens ukan ro shvilia ai magaze unda ipikro da rodesats iqeb am gadaçqetilebas autsileblat asjer unda iqos gazomil gadaçril gadmoçril imitor ro ertxel ukve ar gagimart Da, ai să cim treva și rot sau că corți în debi meoret. Cargat gaz rebuli unda igos. Eg, ichidan ma, cocos situații. Ahoda, bici, hridan, ide rot sa eset imaze midiharo, mokaus adamiani, mokaus situaze șviliani. Imitoro, im gogosert halar gaumartla, dar atuara au supleba meoret icorcinos, meoret gaumartlos, meoret șekmna sojahida, icospednieri, rogorara au. Roca, situația sa visibrali arariro,
ყირაზე დაუდგა ოჯახი და მოხდა ისე რომ დაენგრა. Ცოტა ძნელია ხოლმე რა ესეთ სიტუაციაში რომ იფიქრო და გაიაზრო რომ ეს შეიძლება, ანუ შეიძლება წეღანაცა ვთქვი რომ შენმა შვილმა მოიყვანოს შვილიანი გოგო. Მაგრამ მე ვფიქრობ ის გოგო ცხო ცოდოა, ის გოგო ცხო რაღაცა. Მოკლედ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს შენმა შვილმა. Აუცილებლად უნდა ედგა გვერდზე. Იქ არა აქვს მნიშვნელობა ვის, როგორ, რანაირად, რა მოუხდა, რატო მოუხდა და რაღაცა. Შენი შვილი სადამდეც მიგიშვებს იმ უფლებას მოგცემს რომ ოჯახში ჩაერიო, ჯერ შენ თვითონ უნდა იცოდე რომ ოჯახში არ უნდა ჩაერიო, როგორიც არ დედა კი არა რა ვიცი, დედაზიახლებელი ბიჭს არავინ არ აყავს სიტყვაზე ვამბობ, ხო? Მაგრამ არანაირად არ აქვს უფლება რომ ჩაერიო. Დააცადე კითხონ, დააცადე აზრი კითხონ, იმიტომ რომ მე უფრო დაფასდება შენი აზრი, შენ თვითნობურად რო არ ჩაერევი. პირდაპირ მიუღებლობა რო არ გექნება. იცი რატო? მე აქ შენი შვილი ხლიჩება, იმიტომ რომ იმ ადამიანთანაც უნდა, ვისთანაც ოჯახი შექმნა და შენთანაც უნდა, იმიტომ რომ შენ ახარ დედა. Და არავითარ შემთხვევაში, რადგან იმას ცოლი მოყავს, როგორც არ უნდა მოიყვანოს, არ ქეითდები შენ შენი ადგილი გაგდედის, ცოლს თავისი ადგილი. ეგ ბევრ შემთხვევაში ძალიან ბევრს ეშლება ხოლმე, რომ აქ ხდება ხოლმე რაღაცა სასწორის პრინციპი, რომ აბა მე ხوار ჩამოქვეითდი იმას ხო უფრო მეტ პატივს არაცემს. არ არის ხახო, შენ დედობის პატივი შენ თვითონ უნდა მოიპოვო იმით, რომ შენ უნდა იყოს დედის ადგილას. არ უნდა ჩაეკვეხო იქ, სადაც არ აქვს უფლება ჩაკვეხების. ძალიან ბევრჯერ ჩაკვეხების ყოფილა შემთხვევა იმის, რომ მოდის სპორი, უთანხმოება და შეიძლება ცუდათაც დამთავრდეს. ყველა დედას უნდა თავის შვილისთვის კარგი. მაგრამ შეიძლება ჩემი გადმოსახედი და რაც მე მგონი არის კარგი, იმ შვილისთვის სხვა რაღაცაა კარგი. ამიტომ ამბობ, რომ შვილებს მოусმინოთ. გავიაზროთ, იმ ეტაპზე ვართ უკვე. მე მაგალითად იმ ეტაპზე ვარ, რომ ანუ იოანეს არ ვექცევი როგორც ნინოს, ხო? ითვალისწინებ იმის აზრს. ჩემთვისაც ძნელი იყო. იცი როგორი ძნელი იყო, რომ იმამდე მივსულიყავი, რომ ანუ უკვე მე და იოანეს შორის უნდა მოხდეს დიალოგი და არა ის, რომ აი ნინოს დაჯექი ჭამე ჩქარი ხა გაკვეთი, ანუ რაღაცა უფრო ნინოს უთითებ რა გავაკეთე. ხა იოანეს ხო ვერ მიუთითებ. ძალიან რთული იყო, რომ მაგ ეტაპზე გადავსულიყავი. და აი იოანეს როგორც ზრდასრული ადამიანის ის გამეთვალისწინები. Magra mere ce m-am tăsut chiar, ba maristuiz zrdi, ro aisiat, aro egeti me ramdeni me drăsți în solcmul, turagată egeti urisam conda da metviton, cuiro vervitan ats, aisi raz da carichar, vervitan ara, ati viste mame cargeba, atsis mi mart romelit, ai morcile ba sols, mitumet este das. Mere mi ვიფიქრე მართლა რომ ესეთი მინდა რომ ესეთი რომელსაც მე არ ვსიმპათიოს რომელიც ჩემს თვალში რაღაცას კარგავს ესეთი უნდა გაიზარდოს ესეთი მინდა მე და ჩემ თავს ვასწავლე ჩემ თავთან ვიმუშავე იმიტომ ამბობ რომ დედობას ვსწავლობ არავინ არ იბადება დედათ არავინ არ იცის აი შვილობიდან შვილიშვილებამდე რომ ეყოლება შენ შვილს არავის არა გვაქვს გაწერილი როგორც არ უნდა ძნელი ყოფილიყო, ეს იყო ბუნებრივი. ესე უნდა იყოს. ეს ესეთი იმით უნდა წავიდეს, რომ თავისი ცხოვრების გადაწყვეტილება ბიჭმა უნდა მიიღოს თავისით და შენც უნდა გკითხოს თუ დაიმსახურებს დედა. თუ შვილს ეცოდინება, რომ დედა მაინც უარყოფს ჩემ გადაწყვეტილებას, დედა მაინც არ მოიწონებს ჩემს არჩეულს, დედა მაინც თავისას გამაკეთებინებს და ეცდება თავისი გამაკეთებინოს, დედა მაინც გვერდში არ დამიდგება, არასოდეს არ შეგვეკითხება. არასოდეს არც ერთი შვილი არ შეგვეკითხება და გააკეთებს იმას, როგორც უნდა. უკმაყოფილება ექნება ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა და ამასობაში შვილს ვკარგავთ და ვურევთ ცხოვრებას.
ვაძლევთ სტრეს. ის არც სურვილი ექნება, რომ თავის ცოლ-შვილთან იყოს ბედნიერი, იმიტომ რომ ეცოდინება სადღაცას გულის ნაწილში, რომ დედა ჩემთან ვერ არის კარგად. ან დედა ამ ჩემ გადაწყვეტილებას პატივს არ ასცემს. ეს ძალიან ძნელია ხარ. ნუ აი წარმოიდგინოთ ჩვენს თვალში, აი ხა მე გავთხოვდი, მაქვს ოჯახი და გულის სიღრმეში რომ ვიცოდე, რომ დედა მე ამ გადაწყვეტილებას დედა ჩემი არ სცემს პატივს. დედა ჩემი არც მოსულა ჩემს ოჯახში, რომ ნახოს ჩემი შვილები, იმიტომ რომ ჩემი გადაწყვეტილება არ მოეწონა. ეს მე ცხოვრებას დამინგრევდა. აი სიტყვაზე ვამბობ რა, იმიტომ ვამბობ, რადგან მე ესე ვარ, რადგან მე ვიცოდი, რომ და რა ბედნიერებაა, რომ ჩემ არჩევანს სცემენ თუ არა სცემენ პატივს, ეს თვითონ დაიცოთ, მე ჩემამდე არ უნდა მოეტანათ. როგორც მე ჩემ შვილთან რა, ანუ შეიძლება რაღაცა მომეთში არ მომეწონოს, მაგრამ ჩემ შვილს არ უნდა ვაგრძნობი, თუ არ მომეწონა და პირიქით ის უნდა იგრძნოს, რომ ნებისმიერ საკითხში შეუძლია მომიკაკუნოს და ნებისმიერ საკითხში თხოვოს დახმარება, თხოვოს აზრის დაფიქსირება და რაღაცა. ესეთ სიტუაციაში ხარ ხნო არ დავკარგავთ, არც შვილებს არ დავკარგავთ, არც ოჯახში ხინჩარს შეუტანთ, არც ერთს თუ არ ჩავერევით. თავიანთინებით იკითხავენ თუ რამე დასჭირდებათ. როგორც კი იგრძნობენ, რომ აი ოდნავ გულით იგრძნობენ, რომ ისევ გვერდში ყავთ დედა, მამა, იმ გადაწყვეტილებაში, რაც თვითონ გააკეთა და რაც დამოუკიდებლად მიიღო, კი არ ექიშპებიან. პირიქით იცის, რომ მოტრიალდება გვერდში ისევ მშობლები უდგანან და არც ერთი წინააღმდეგობას არ გაუწევს. წინააღმდეგობას იმას არ ვაბობ კიდე, რომ სულ თავი უნდა გიქნიონ. არა. როცა შეეკითხებ, შეიძლება დაგეთანხმონ, შეიძლება არ დაგეთანხმონ, მაგრამ ამას უნდა, ალბათ ამასაც ვისწავლით პერიოდულად. ოღონდ ჩვენ დედებმა უნდა ვიმუშაოთ ჩვენს თავში, რომ შვილებს არ ზრდით, რომ კალთაზე გვეკიდნენ. მას თავიანთი ცხოვრება უნდა გაიარონ. თავიანთი არჩევანება გააკეთონ. მოგვეწონება თუ არ მოგვეწონება, რას ქვია მოგვეწონება? ჩვენი გაკეთებული მოსწონდათ? სიტყვაზე ვამბობ. აი ძალიან ბევრჯერ მითქვია ბავშვობაში მე რაც გამიკეთები, ანუ რაც ძალიან ხიფათა და ძალიან ის ვიყავი რა და სუცილობ ხოლმე ნინო უფრო მგავს, რომ რაღაცაში არ დავიწურო, იმიტომ რომ ძალიან ბევრს აში რამე გამიკეთებია სინამდვილეში და ანუ მოწონდათ ჩემ შობლებს? არ მოწონდათ? ისე გავიზარდეთ, რომ ჩვენი ყველაფერი მოწონდათ? ისე გავიზარდეთ, რომ შეცდომა არ დაგუშვია? ეხლა შეიძლება უშვებთ შეცდომას, აი ამ ეტაპზე შეიძლება ძალიან დიდ შეცდომას უშვებთ, მაგრამ თავი ბრძენი გონია. და გონია, რომ ჩვენზე მაგარი არავინ არ არის. ასე რომ არ გავაგრძელებ ძალიან, არ გავწელავ და გავძაწყავ ვიდეოს, ძალიან მოკლედ ჩამოვაყალიბ. ყველას აქვს ცხოვრების უფლება. აბსოლუტურად ყველას. ამ სიტუაციაში, რომელიც ოჯახს ეხება, მეორე შანსის უფლება ყველას აქვს. ოჯახის ყოლის უფლება ყველას აქვს. მაგრამ 80 ქართველებში, რა ვიცი, რაღაცნაირათა დევს, რომ მაინდა-მაინც ეს დედამთილების თემა არის რა, კიდე არის, კიდევაც არის და ალბათ თუ იქნება. არ ჩავერიოთ. არ ჩავეთ 14-ოდ. დაუდგეთ ჩვენ შულებს გვერდში ნებისმიერ გადაწყვეტილებაში, იმიტომ რომ მე იმ გადაწყვეტილებას შეგვეკითხებიან და იმ საუბრით უნდა მოხდეს საღაზრამდე მისვლაში და ვცეთ მის გადაწყვეტილებას პატივს. ბოლო სიტყვა მაინც შვილისა უნდა იყოს, იმიტომ რომ თვითონ იღებს ამ გადაწყვეტილებას ჩვენი მოსმენის ფონზე. რანაირი ძალიც არ უნდა იყოს, უნდა მივიღოთ და უნდა ვაგრძნობინოთ, რომ ის შვილი ღირსია ბედნიერების და აქ უკვე ბავშვებზე რომ იდგება საქმე, შვილიშვილებზე რომ იდგება საქმე. კარგი რა, რა დედამთილობა და რა ჩაკვეხება და ჩემ შვილს ეს არ უნდოდა და ჩემი შვილისთვის სხვა მინდოდა. შენმა შვილმა აირჩია, შენმა შვილმა მიიღო გადაწყვეტილება და კეთილინებე და მიიღე. და ყველაზე მთავარი კიდე მაქსიმალურად სულ გონია, რომ ოჯახი როცა იქნება, ახალი ოჯახი, ის უნდა იყოს დამოუკიდებლად. ის უნდა ცხოვრობდეს ცალკე. არ ვიცი, მაგრამ მე მაინც მაგარი. აი ხლა ბევრჯერ ვფიქრობ ხოლმე რა, რომ აი ხლა რომ გაიზები იქ ივანეს გადავიყვე იქ ისი.
ცალკე ფიზიკურად ვერსად ვერ გავარ, მეზობელთან ვერ გადავარ ხო საცხოვრებლად. მაგრამ ცალკე შეიძლება ისიც ნიშნავდეს სრული დამოუკიდებლობა მისცე ყველაფრით. არ უკონტროლო ეს ესე იდგეს თუ ისე იდგეს. ის ოჯახში შემოდის შენთან ერთად. შენთან ერთად უნდა იცხოვრო. როგორც დედამ და შვილმა. Mere kide imas va analizeb kholme ro ekhla es khvari rzali da deda mtelis ambavi da kho chemi shvili tsho rzali gakhdeba vigatsistvis da ekha tsarmoidinet me moviqvane rzali isebe rogo chemi shvili gakhda vigatsis rzali da me moveketsi ise am rzals rogorts ar minda ro imas moiktsne ai tsarmoidgit ram khela ragats an me es aruna miviqo me amas unda uchqikino me amas unda vatkino me is da ხო შეიძლება ანალოგიური ჩემშულს უყონ, ხო? პირიქით, ისე უნდა მოექცე, აი როიციან ხოლმე ისე უნდა მოექცე სხვას, როგორც კიდე შენ მოგექცე, რომ ისე უნდა მოექცე იმ შვილია შენი ხალხო, შვილია, რა მნიშვნელობა კი როგორია, რანაირია რაღაცა. მიიღე ისეთი, როგორც შენმა შვილმა მოგიყვანა და ყველანაირად იცოდნენ, რომ შენმა შვილმაც და შენმა ძალმაც რომ აი მთელი გული და სულით ხარ მის გადაწყვეტილებებში ჩართული თუ უნდათ და იციან რომ ხარდაჭერა აქვს თქვენა რომ დედამთილი რო ეიმედება ადამიანს და დედა რო ეიმედება ადამიანს და იმიტუ არა რომ ხამე რა გადაწყვეტილებაც ვიღო ვიცი არ დაგვეთანხმება და რაღაც ეგ არა მაგაზე ბედნიერება არაფერი არ არის ანუ ის რძალი რომ მოდის ჩემთან იგივე ჩემი შვილია, ხო? ზოგადად ვიტყვი. ეს. ისევე როგორც ჩემი შვილი ხო, წავა სადღაცას რძლად. ისიც ხო ვიღაცის შვილია რა. რატომ უნდა ინერვიულოს იმ დედამ, რომ ჩემი შვილი როგორ არის? ეს დედამთილობის რაღაცა ინსტიტუტია თუ რაღაცა რას ეძახიან ხოლმე, არ ვიცი. უნდა მოისპოს რა. მოდის რძალი შენთან. ესე იგი შვილი გემატება. ისევე როგორც შენი შვილი დაემატება სხვას შვილად, ძლათ არა შვილად. მე ასე მიმაჩნია ეს თემა. ერთის აუცილებელია სუი რომ როდესაც ოჯახი იქნება, როდესაც ბიჭი ოჯახს ქმნის, სრულიად თუ არა, ყოველ შემთხვევაში უნდა ჰქონდეს იმისი გააზრების უნარი, რომ ოჯახს ქმნის საკუთარი ხარჯებით. ანუ უნდა იცხოვროს საკუთარი ხარჯებით. 1000 რა ვიცი, აკი ყველაფერს თანხა უნდა, ყველაფერს ვერაფერს ვერ გახვალ, ვერაფერს ვერ გააკეთე. მარტო ურთიერთ პატივისცემა და სიყვარული აღარაფერი კი არა, ის ძალიან ცუდ რაღაცას უნდა თავდება, როცა ელემენტარული ის რაღაცა პირობები არ აქვს. ეგ მოიტანა ამ ცხოვრება. უბრალოდ ძალიან აი ქარ უნდა ავიდეთ, რომ ეს ესეთი არ მინდა, ესეთი მინდა არა. უნდა გქონდეს ის, რაც საჭიროა. არ ისეთი დრო მოდის ყირაზეთ და ყველაფერი. თავარი არ გშიოდეს. შენ შვილს არ შიოდეს, არ ციოდეს, არ აწვიმდეს. ელემენტარული პირობები იყოს. ეგ დრო მოვიდე. მაგაზე იქით შეიძლება ვერავის თავი ვერ მოაჭრა რომ აი შვილი რო გამოგითხოვე და რატო არ აძლევ პირობები. რას ქვია არ აძლევ? ასე რომ ჩემი დამოკიდებულება არის ეგეთი. თუ გინდა რომ შვილი არ დაკარგო აუცილებლად უნდა იდგე ნებისმიერ გადაწყვეტილებაში შვილმა უნდა იცოდეს რომ რაც არ უნდა გადაწყვეტილება მიიღოს უნდა იდგე მის გვერდით. და ამიტომ როცა ეცოდინება რომ მის გვერდით ხარ, იმ გადაწყვეტილებაში შენც მოგცემს უფლებას, რომ ჩაერიო და გკითხოს. იმიტომ როცა არ ახარ მის გვერდით და იცის რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებაში შენ ფეხს უკრავ, არ მიიღებ, იმიტომ რომ შენ ეგრე არ გინდა, არც კითხავს და უფრო დაგშორდება. ამიტომ თუ გინდა შვილი, უნდა მიიღო ძალი, უნდა მიიღო შვილიშვილი, უნდა გადაყვე ზედ, იმიტომ რომ ერთ დროს შენ გადმოყვნე და თუ არ გადმოყვნენ კიდე, მანდაც შენ თავში ეძებე პრობლემა, იმიტომ რომ ყოველთვის ერთი ადამიანი არ არის ხოლმე დამნაშავე, რაღაცები ხდება ხოლმე ისიც.
Da tu ar gadmoqonen kide, ai zustat una itsode, rogori tkivilia ro ar gadmoqonen. Ai es. Meg damokidebuleba maqs. Tu gina ro shuli ar dakargo, nebismer gadaqvetilebas etsi pativi. Da miire am gadaqvetilebashi monatsileobis upleba. Iseve sheni sanktsielebis dan gamomdinare. Mash ღმერთმა ქნას ამაზროვნებით მივიდე იქამდეც. ყველანაირად ვცდილობ, ხო გეუბნებით? Არ არის, არიყო რთული რომ გადავერთე, რომ ეხა იონესთან ესეთი ლაპარაკი აღარ გაჭრის, დაჭექი ჭამე, ჩაიცვი, გადი, მიტრიალდი, მოტრიალდი, ისუნთქე მარჯვნივ მარცხნივ. მორჩა ეგ ეტაპი გავიარეთ უკვე. ეხა ნინოსთან გავდივარ და აღარც ნინოსთან არ გავდივარ მაგ ეტაპს. ასე რომ ყველა შვილი იზრდება ბიჭი თუ გოგო იმისთვის, რომ ოჯახი შექმნას და დამოუკიდებელი იყოს. მშობლები მიტო ქვია, რომ კი არ დაგვემორჩილონ. არამედ ჩვენი დახმარებით მიიღონ ის გადაწყვეტილება. ისეთი როლი გვეჭიროს ჩვენ შვილებთან დამოკიდებულებაში, რომ მოგცენ ამის უფლება. Და ჩვენი აზრი გაიაზრონ. Ადრეც ამაქვს ნათქვამი და ყოველთვის ვიტყვი, რომ ოჯახი რო შექმნას ადამიანმა, არ აქვს მნიშვნელობა გოგო იქნება შვილიანი თუ ბიჭი იქნება შვილიანი. ძალიან ბევრია ჩემს გარშემო, აი ეხლაც 4 ადამიანი უცბად გამახსენდა, რომელიც ძვირფასად ცხოვრობენ მეორედ ქორწინების დროს. Რამდენიმე შემთხვევაში კაცს ჰყავს შვილი, რამდენიმე შემთხვევაში ქალს ჰყავს. Და არიან ძალიან ბედნიერად. ყველას აქვს ამის უფლება, რა უფლება მაქვს ჩავერიო, როგორ შეიძლება. აი დაუშვათ და ღმერთმა არა ქნას, რა ხო არიან ბიჭები, რომ ყავს შვილი. არა ან დატო ძალიან ბევრია, ძალიან ცუდია, მაგრამ ძალიან ბევრია, რომ ან მიტოვებული ყავდე და სან რაღაცა. ჯვარის წერია ყველა სიკვდილისგან. არ აქვს ამ ადამიანს უფლება დაინიშნოს მეორედ, არა აქვს. ისევე აქვს იმ ადამიანსაც უფლება. ოჯახი რო ჰქონდეს, ყველას უნდა. ყველას უნდა რომ კარგი ოჯახი ჰქონდეს. ყველა ოჯახში ხდება რაღაც. ყველა ოჯახში უნდა იყოს წაყრუების, გადაყლაპვის მომენტი, ოღონდ მე ზეთ დაჯდომისა არა. ეს თავისთავად მოვა ეს ურთიერთობაც, როცა უკვე ადამიანის ურთიერთობა, ადამიანთან შეხვალ ურთიერთობაში. აი ეს რაც არ უნდა მოხდეს, მოკლედ ვიტყვი, ვფიქრობ, რომ ოჯახი რო ქონდეს შენ შვილს, თუ არ გინდა რომ დაკარგო შენი შვილი, უნდა იდგე შენი შვილის გვერდით ნებისმიერ გადაწყვეტილებაში. აი ეს ასე რომ პატივი ვცეთ ერთმანეთს, პატივი ვცეთ შვილებს, პატივი ვცეთ რძლებს. იმიტომ რომ აქ მერე მარტო შვილი და რძალი არ არის, შვილი შვილი ბოდის. და როგორ შეიძლება მიყვარდეს ჩემი შვილის შვილი და არ მიყვარდეს რძალი? როგორ შეიძლება? ესე იგი, მაშინ თუ ის არ მიყვარს, ის არ მიყვარება. იმიტომ რომ ის იმ ქალმა გააჩინა, ხო? როგორ შეიძლება მარტო ჩემი შვილის შვილად აღვიქვა, როცა ის იმ ქალის შვილიც არის. იმ გოგოს შვილიც არის. ის ქალი რანაირად ხომ? ხო და მაშინ არ გიყვარს და მაშინ უკვე რაღაცა ადამიანი ხარ შენ, არ ვიცი. თუ არ შვილის მიღება გინდა, არც რძლისად, არც შვილიშვილისა. აი რაღაზე უნდა იმეტყველო და რა უნდა გააკეთო ცხოვრებაში მართალი? არაფერი. საერთოდ არაფერი. ელემენტარული ადამიანი თუ არ მინდა და ჩემი შვილის გადაწყვეტილებას პატივს არ ავცე. არანაირად. მანდ არ ვიცი. მანდ უკვე რაღაცა ადამიანობის სახეს ვკარგავ. და რა უნდა გავაკეთო? რა უნდა მეგონოს მართალი? აბა ჩემი დარჩენილი ცხოვრების მის. ვაი ეს უგულებელყო იოანე, უგულებელყო მისი ცოლი, მისი შვილი, იმიტომ რომ არ დამიჯერა. და რა გავაკეთო?
Ანუ ვიღაც უნდა ვიტყოდო თუ შულს დავკარგა. მოკლედ. შეცდომას ყველა უშვებთ ხალხო. იმისთან შეცდომას უშვებთ, რომ შეიძლება ჩვენი და ჩვენ დაშვებული არის შეცდომა, ჩვენი დაშვებული შეცდომა ჩვენ ვერ გავიხსნოთ იმდენად არ მოგვეწონოს, ხო? Da, ამ დროს შეიძლება ჩვენ ვიქადაგოთ რაღაცა საოცრება. Ანუ იმის მინიმალური არ ვაპატიოთ ვიღაცას, რომელიც ჩვენ ასმაგად გვაქვს დაშვებული. Და გვაქვს კი იმის უფლება, რომ ჩვენ რამე არ მოგვეწონოს, როცა ჩვენ უარესი გვაქვს გაკეთებული. Და ამ ბევრი რაღაცა ეგეთი ხდება. Ანუ ყველა უკან გაიხედოს და ყველა მისცეს თავის შურს ცხოვრების უფლება. ჩემი აზრი იყო ეს. იცი რო დიდან, აი როდესაც მეზობლის გოგოები დავჭდებოდით და რაღაცებზე ვლაპარაკობდით, რაღაცებზე ჭორაობდით, იმიტომ რომ მაშინ ძალიან ხშირი იყო ხოლმე დედების და ბაბოების ისხნენ ხოლმე უბან-უბან, ანუ მაშინ ძირითადად ხარ მუშაობდნენ 90-იანებში ისხნენ ქალები და საჭმელი და ბავშვები და ტანსაცმელი და რაღაც. იყო ერთი ოჯახიდან მეორეში გადა ყავაზე, ძალიან მაგარი დრო იყო და იქ გესმოდა, აი იმის ძალი რა დღეს ჭაქდეს, აი იმის ძალი და ეს გესმოდა. იქიდან გესმოდა, საიდან მოვიტანე ის და გოგოები რო ვისხედით ხოლმე, კაკლის ქვეშ ვისხედით ხოლმე ბახსას. აი ესე რო გავიდები, ესე ვიზავ, ესე ვიზავ, ესე ვიზავ და იქიდან მოდის ეს ფიქრები. იქიდან და იმის მერე ყოველ წლიურად ფიქრობ ხოლმე, რომ აბა ეხლა რა ეტაპზე ვარ, ან ივანე რო დაიბადა. ეხლა როგორ უნდა მიუდგე, როგორ უნდა ისაუბრო. ყველანი ვსწავლობ. შეიძლება დაუშვათ შეცდომა, მაგრამ ის უნდა ვაღიაროთ კი არა და იმ წამს უნდა გამოვასწოროთ. მომსულია მეც ეგრე, რომ მგონია, რომ აი ისე ნინოს ეტაპზე რო ჩაბოდივარ ხოლმე და თითქოს რომ თავში დაუშვებ, ახლა როგორ აი ვიტრიალდია უთხარი და როგორ ამიტრიალდა. გამოდი უთხარი და ასრულებს. რობოტები ხო არ არიან, ბავშვები არიან და დამოუკიდებელი ადამიანები არიან და დამოუკიდებლები უნდა ისწავლონ. ისევ მაგათი ბედნიერებისთვის, ისევ მაგათი მომავლისთვის, რომ კალთაზე რო გამოვიკიდებ, ის ცხოვრებაში ვერაფერს ვერ გააკეთებს. საერთოდ ვერაფერს ვერ გააკეთებს და არც მინდა დედის და იმის მორჩილი შვილები. რას ისულებ? დედის მორჩილებაში რო იყვნე და დედის აი ესეია რომ იმან რა ცოლი უნდა მოიყვანოს და რა ოჯახი უნდა შექმნას და რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, როდესაც თვითონაც არასდროს არ მიუღია გადაწყვეტილება. ასე რომ დედებო დაუფიქრდეთ, დედა მთილებო დაუფიქრდეთ. ჩვენს ოჯახში აშებო ვარ ძალი, ჩვენს ოჯახში შემოდის მეორე შვილი, ანუ გვემატება შვილი. როგორ ჩვენ შვილზე ამოგვდისია და ვარდი, ისე უნდა ამოგვივიდეს იმასე. როგორიც არ უნდა იყოს, უნდა მეთქომ გელი თუ მოიყვანა მეთქი, გელიც რომ მოიყვანოს ბაიც. რა ვიცი, მე ესეთი ღმერთმა ქნას რომ ბოლომდე ესეთ დამოკიდებულება გქონდეს და მუხლზე არ გადავიმტრიო მე. აი, ხუმრობით. მაგრამ რაღაცა ესე მგონია რომ ესე ვიქნები რა უცილებლად. თუ არ ვიქნები ჩემ თავზე აუცილებლად ვიმუშავებ რომ უნდა ვიყო. რას ქვია არ ვიქნები? უნდა ვიყო. იმიტომ რომ ჩემი შვილებიც დათხოვდებიან. აი მაგაზე არ მიფიქრია. ნინო უნდა კაი მჭამელ ოჯახში გაუშვა. კაი, იხვის არ უყვარს. კურდღელი არ. კურდღელი არ მიყვარს, ვამბობთ, როგორ არ უყვარს. კურდღელი თვითონ ვიზუალურად ხედავს და მე რო გაიგებს და ვკალით ხოლმე არ ჭამს და წინაზე მარტო კურდღელს ხორც იყო და შაურმა გაუკეთეთ, რა კაი მწვადიაო. როჭამა კი მეორე უფრო და მართლა ისეთ გემრიელი იყო და ეხლა წინაზე ბარკალია იყო. ხო მოკლედ ნინოსთვის მინდა კაი ოჯახი, სადაც კურდღელიც, ქათამიც, ღორიც, ძროხა, ყველაფერი იქნება. ხო, რა ვიცი, ბარბარეზე მოვიფიქრებ. აი ეს იმაში როა ხოლმე, აკლემებზე რო ყიდიან ხოლმე, ეგ უნდა გავყიდო ნინო. მე გამოუძოკავ. ვაი მე, წავედი ახლა ხართო დავჭია ეს გაღიმებული. დამადგენ თავზე აფერ მე არ გამიკეთებია. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. თუ რამე დეტალი გამომჩა და მიკომენტარეთ და ეგ დეტალებიც გავიაროთ. ეგ დეტალებიც განვიხილოთ. მე ესე მგონი. აბა ჰედა, აბა ხო წავედი ახლა. დავამთავრო და ესენც გამოვიცვალო.
Roepit.